რაო ლომა? ჰა ლომი. მაკურდები მაქედან? იქ წევს და იქიდან მაკვირდება. ლომას ყურადღებიანი დაკვირვების ქვეშ გავაკეთებთ ასეთი რამ. იმისთვის რომ არ გაძვრეს აქედან ძაღლები, ეს გავთხარე, ძალიან ძნელი იყო, მინდა კლდეა სულ. აი ლომი, ამით ვჩიჩქნე და აი ჩამჩა, ამ ჩამჩით ვიღებდი მერე ბარები და ესენი აზრი არა. და ჩავდე ეს ბეტონის ბოძი. ეხლა ის მეორე ხომ მოვაგორე დღეს 400 კილოიანი. ახლა იმასაც იგივეს გავუკეთებ და გავთხრი და ჩავდებ და იქნება ესეთი, ასე ვთქვათ, პატარა საძირკველი, პატარა კი არა, ძალიან მაგარი საძირკველი. აი ესე გამოიყურება ჯერჯერობით, მერე აი იქ ოთხკუთხედ ქვებს ვაგროვებ ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ლამაზად აშენდება აქ დაახლოებით აქამდე, შეიძლება უფრო მეტიც და ეს იქნება არაჩვეულებრივი საძირკველი, იმიტომ რომ ეს არის ჩამოსხმული ერთიანი ბეტონის ბოძი, რომელშიც შიგნით არის ნახეთ ძალიან სქელი არმატურები, ოთხი ცალი შეკრული ხომუტებით. მოკლედ აი ესეა. ლომა! ლომა რა ხდება? სწორედ ამ დროს. აა ლომა. მაკვირდება შორიდან. საკარგი ზუმი ქონია მაგრამ 30 მეტრზე, 35 მეტრზე მოვკეტე. აი ესეთი საქმეები ჩავიდინე დღეს დილის 7 საათიდან 12 საათამდე. მომავალ.